გამარჯობა, სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშენიძე მუშაობს. ფიცისადებიდან 50 დღის შემდეგ და პანდემიის დაწყებიდან 1 წლის თავზე პრეზიდენტმა ბაიდენმა ერთს ოფიციალურად მიმართა. თეთრი სახლიდან ოფიციალური მიმართვისას პრეზიდენტმა ბაიდენმა პატივი მიაგო 100,000 ამერიკელის ხსოვნას, რომელთა სიცოცხლე COVID-19-მა იმსხვერპლა. ერისადმი მიმართვისას პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მაისის ბოლომდე ქვეყანაში ყველა ზრდასრული ამერიკელისთვის საკმარისი ვაქცინის მარაგი იქნება. იმ ფონზე, როცა მილიონობით ამერიკელი მოსწავლე კვლავ ონლაინ სწავლებაზეა, როცა მილიონობით ამერიკელი უმუშევარია, ცხოვრება თანდათან ჩვეულ რიტმს უბრუნდება. სხვადასხვა შტატი ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით პანდემიის გამო დაწესებულ შეზღუდვებს ამსუბუქებს. ეს მაშინ, როცა ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები ფიქრობენ, რომ შეზღუდვების ნაჩქარევმა შემსუბუქებამ შესაძლოა ინფიცირების მაჩვენებლების ზრდა გამოიწვიოს. ერისადმი მიმართვის შემდეგ პრეზიდენტმა ხელი მოაწერა კანონ პროექტს, რომელიც 2 ტრილიონამდე დოლარის მოცულობის დახმარების პაკეტს გულისხმობს. სენატმა კანონ პროექტი 10 მარტს დაამტკიცა. პაკეტს ძირითადად დემოკრატი კანონმდებლები უჭერდნენ მხარს. რესპუბლიკელთა ნაწილი თვლიდა, რომ დახმარების პაკეტი საჭიროზე მეტი მოცულობის იყო და ზოგიერთ შემთხვევაში იმ ტიპის შემწეობას გულისხმობდა, რაც COVID პანდემიასთან კავშირში არ არის. ამ დროის მონაცემებით COVID ინფექციას ამერიკაში 529,000 მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის მონაცემებით კი ინფიცირებულთა რაოდენობა 29 მილიონს აღემატება. COVID-19-ის წინააღმდეგ გლობალურ ბრძოლაში რუსული სპუტნიკ V მთავარი არჩევანი გახდა ქვეყნებისთვის, რომლებიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ვაქცინის მიღებისთვის იბრძვიან. ამ ტენდენციას ხელს რუსული მწარმოებლის სოციალური კამპანიაც უძღობს. ეს არა მხოლოდ რუსეთის, არამედ მთელი მსოფლიოს გამარჯვებაა პანდემიასთან ბრძოლაში. გამარჯვების აღსანიშნად ამ ნიშანს ვიყენებთ. როგორ ჩანს, სპუტნიკი მის მიმართ ადრეულ სკეპტიციზმს უპირისპირდება. ეს რუსეთის რბილი ძალის ტრიუმფია, აცხადებს ზოგიერთი მიმომხილველი. ყოველთვის, როდესაც სურათის ამ გორად წარმოჩენას ცდილობენ, ეს დიდებულია, იმიტომ რომ ფაიზერსა და მოდერნას ვჯობნით. ეს ნამდვილად არ ეხმარება რუსეთის იმიჯს. ადამიანების მთავარი ინტერესი ვაქცინის მიღებაა და არა ის, აჯობებს თუ არა რუსეთის შეერთებულ შტატებს. კრემლის ვაქცინის დიპლომატია განსაკუთრებით თვალსაჩინოდ ლათინურ ამერიკაში წარმოჩინდა, სადაც რუსეთმა მილიონობით დოზის მიწოდების პირობა დადო. რუსეთის საგარეო პოლიტიკისთვის ლათინური ამერიკა მნიშვნელოვანია. ორივე მიმართულებით, როგორც დიდ ბაზარზე წვდომის, ასევე პოლიტიკური მოკავშირეების პოვნის კუთხით. ეს ყველაფერი დასავლეთის ქვეყნებთან გამწოებული კონფრონტაციის ფონზე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება. ნაკლებად ნათელია მსოფლიოსთვის მიცემული დაპირებები, რამდენად პასუხობს თავად რუსეთის შიდა მოთხოვნებს. ვაქცინა მოსკოვში ფართოდ ხელმისაწვდომია, დანარჩენ რუსეთში კი სურათი მძიმდება. ზოგიერთ რეგიონში ჯანდაცვის მუშაკები ამბობენ, რომ მომაკვდინებელი პანდემიის მიუხედავად, ვაქცინაციის პროცესი შეფერხებით მიმდინარეობს. Пока, конечно, количество живых. Имазе мет ადამიანს აქვს ვაქცინის მიღების იმედი, ვიდრე ჩვენ შეგვიძლია უზრუნველყოთ. ასე რომ ხალხს დალოდება მოუწევს. მაგრამ კიდევ უფრო დიდი პრობლემა შესაძლოა საზოგადოების скеპტიციზმი იყოს. ბოლოდროინდელი გამოკითხვები აჩვენებს, რომ რუსების 2/3 სპუტნიკის მიღება არ სურს. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ეს საზოგადოების რეფლექსური რეაქცია, კრემლის მიერ კონტროლირებული მედიის მიერ წლების განმავლობაში გავრცელებულ კონსპირაციის თეორიებზე. The key reason here. თავარი მიზეზი ისაა, რომ თავრობა უნდობლობას ვაქცინების მიმართ ავრცელებდა. ირონია ისაა, რომ წარსულში წარმოებული დეზინფორმაციის კამპანია ახლა სპუტნიკის მიმართაც მუშაობს და რუსული ვაქცინის მიმართ უნდობლობას აჩენს. აზერბაიჯანული ჯარების შესვლამდე გასული წლის ნოემბერში მთიანი ყარაბაღის ამ სომხური სოფლის მკვიდრებმა საკუთარ სახლებს ცეცხლი წაუკიდეს და თავი ერევანში აფარეს. ვიდეოკადრები ამერიკის ხმას ადგილობრივებმა მიაწოდეს. რუსეთის შუამავლობით დადებული სამშვიდობო გარიგების შემდეგ სოფელი კონფლიქტის სომხურ მხარეს მოექცა. ახლა ადგილობრივები სოფელს დაუბრუნდნენ და მის აღდგენას ცდილობენ. ამ სახლის თავიდან ასაშენებლად სომხეთიდან ჩამოვედი. დღითი დღე სულ უფრო მეტი მოხალისე მოდის სოფლის აღსადგენად, იმისთვის რომ ადგილობრივებმა დაბრუნება და მშვიდობით ცხოვრება შეძლონ. დანგრეული სახლები მხოლოდ ნაწილია იმიარების, რაც ომმა ამ სოფელს დაუტოვა. სოფლის ბორცვებზე ომმა ბომბებიც მრავლად დატოვა.
სოფლის ბომბებისგან გაწმენდას გამნაღმოლებით ცდილობენ. კონფლიქტის მიერ შექმნილ ახალ საზღვრებს ახლა რუსი მშვიდობის მყოფელები აკონტროლებენ. ზუსტად ისე, როგორც კრემლის შუამავლობით მიღწეული შეთანხმება ითვალისწინებს. ეს აზერბაიჯანელ ჯარისკაცებთან უმოკლესი დისტანცია 40 მეტრი. ამ გზის გავლა მხოლოდ რუს მშვიდობის მყოფელებს შეუძლიათ. ეს მათი სამუშაო არეალია. მათ აქ მშვიდობას უნდა შეუწყონ ხელი. თუმცა ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ აქ სიწყნარია. მშვიდობა სასტიკი ომის შემდეგ დამყარდა. ომმა გაანადგურა რეგიონის ეკონომიკა, დაიღუპა ათასობით ადამიანი, ათობით ათასი კი უსახლკარო დარჩა. თავშესაფრის პრობლემის მოსაგვარებლად სახლებს საგანგებოდ აშენებთ. თავის მხრივ რუსეთი 1200 სახლს აშენებს. სომხეთისა და აზერბაიჯანის მიერ ხელმოწერილი შეთანხმება ძალაშია, მაგრამ რიგი საკითხები კვლავ მოუგვარებელია. შეთანხმების მიხედვით აზერბაიჯანმა უნდა შეინარჩუნოს კონტროლი რეგიონებზე, რომლებიც ომის შედეგად მიიღო. სომხეთს ზოგიერთი ტერიტორიის დატოვება მოუწია. დაძაბულობა და ბომბების შიში გაქრა, მაგრამ ცოტა თუ ფიქრობს, რომ მშვიდობა გარანტირებულია. ყარაბაღის ხალხი მშვიდობის მოყვარეა, მაგრამ ნებისმიერ დროს შეგვიძლია ნიჩაბი იარაღით, ტრაქტორი კი ტანკით შევცვალოთ. მშვიდობამ დაისადგურა, მაგრამ ომის აშიშროება ჯერ კიდევ არსებობს იმ ბავშვებისთვის, რომლებიც ახლა სწავლობენ ყუმბარების და ნაღმების ამოცნობას, იმისთვის, რომ სოფლის ბორცვებზე მათ თავი აარიდონ. ბავშვები, რომლებსაც ომის ტრავმა მთელი ცხოვრება თან გაყვებათ. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლო შარაშენიძე ვარ. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. ასევე გვეწვიეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikisman.com და შემოგვიერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც.